გაზრდებისთვის ანაზღაურებადი სტაჟირების შესახებ კანონის აღსრულება საპილოტო რეჟიმში წელსვე დაიწყება. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომაზე განაცხადა, მან განათლების მინისტრს დაავალა მომდევნო ხდომაზე წარადგინოს დეტალური გეგმა, რომლის საფუძველზეც ახალგაზრდები ანაზღაურებად სტაჟირებას გაივლიან. პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა ზოგადი განათლების ეროვნული მიზნების დოკუმენტზეც, რომელიც 2004 წლის შემდეგ პირველად განახდა. ირაკლი კობახიძის განცხადებით, სისტემის უმთავრესი ამოცანა იქნება უზრუნველყოს ისეთი სასკოლო გარემო შექმნა, რომელიც ეროვნულ პატრიოტ სულისკვეთებაზე, პიროვნულ განვითარებაზე, ოჯახის ინსტიტუტის პატივისცემაზე და დემოკრატიულ ღირებულებებზე იქნება ორიენტირებული. პარლამენტმა მოიხსენება ჩარჩარ მიიღო კანონი ახალგაზრდებისთვის ანაზღაურებადი სტაჟირების შესაძლებლობის მინიჭების შესახებ. ეს კანონი საჭიროებს ეფექტიან ახსრულებას და მინდა გაგაცნოთ ჩემი გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ კანონის ახსრულება საპილოტო რეჟიმში დაიწყება უკვე წელსვე. წელს უნდა უზრუნველყოთ უნივერსიტეტების სუმცირე 2-3 კურსდამთავრებულის მიერ სუმცირე 4 თვიანი ანაზღაურებადი სტაჟირების გავლა სახელმწიფო სტრუქტურებში. გარდა ამისა, მუნიციპალიტეტებთან და კერძო სექტორთან თანამშრომლობის საფუძველზე ახალგაზრდებს უნდა მივცეთ საშუალება მუნიციპალურ და კერძო სტრუქტურებშიც გაიარონ ანაზღაურებადი სტაჟირება. მე მინდა თხოვო განათლების მინისტრს, ფინანსთა მინისტრთან კოორდინაციით მთავრობის შემდეგი სხდომისთვის უკვე წარმოადგინოთ დეტალური გეგმა. განათლების მინისტრმა წარმოადგინა ზოგადი განათლების ეროვნული მიზნების დოკუმენტი, რომელიც 2004 წლის შემდეგ პირველად განახდება. დოკუმენტის თანახმად ზოგადი განათლების სისტემის უმთავრესი ამოცანა იქნება უზრუნველყოს ისეთი სასკოლო გარემო შექმნა, რომელიც ეროვნულ პატრიოტულ სულისკვეთებაზე, პიროვნულ განვითარებაზე, ოჯახის ინსტიტუტის პატივისცემაზე, უნივერსალურ ეთიკურ პრინციპებსა და დემოკრატიულ ღირებულებებზე იქნება ორიენტირებული. დოკუმენტში არის დეტალურად გაწერილი ეს ყველაფერი. ზოგადი განათლების სისტემა ქვეყანას უნდა აღუზარდოს ღირსეული მოქალაქე, რომელიც იზრუნებს ეროვნული იდენტობის შენარჩუნებაზე, რომელსაც გასტუმბერებული იქნება საკუთარი უფლება-მოვალეობები ოჯახის საზოგადოების სახელმწიფოს წინაშე, რომელიც დაეუფლება სახელმწიფო ენის, საქართველოს ისტორიის და კულტურის სრულფასოვან ცოდნას, გამშრალული იქნება სახელმწიფოებრივი აზროვნებით, პატრიოტიზმით, პატივისცემს ეთნიკურ და კულტურულ მრავალფეროვნებას, რომელსაც იქნება მაღალი სამოქალაქო ცნობიერება და სათანადოდ იქნება გააზრებული შემწყნარებლობისა და სამართლიანობის პრინციპები და რომელიც შეძლებს დამოუკიდებელ ცხოვრებას, გაცნობიერებული გადაწყვეტილების მიღებას თანამედროვე სამყაროში. უახლოეს დღეებში სამინისტრო დაიწყებს უკვე დოკუმენტის საჯარო განხილვას და წარმოადგენს ზოგადი განათლების ეროვნული მიზნების საბოლოო ვერსიას, რომელიც შემდეგ დასამტკიცებლად წარადგინება საქართველოს პარლამენტს. ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადი განათლების სისტემის განვითარება, სწორ ღირებულებებს დაეფუძნოს, რისთვისაც ეროვნული მიზნების დოკუმენტის სათანადო გაწერას ბუნებრივია საკმაო მნიშვნელობა ენიჭება. ბუნებრივია იცით, რომ კანონის მოთხოვნა არის, რომ უნდა იყვნენ კურსდამთავრებულები შესაბამისად, ვინც წელს ამთავრებს უნივერსიტეტს და ზაფხულის პერიოდში ისინი უკვე დაასრულებენ სრულად თავიანთ სწავლას. ზაფხულის პერიოდშივე დაიწყება შესაბამისი კონკურსები, რომ წელს, ანუ მიმდინარე წლის უკვე სექტემბრიდან ისინი პრაქტიკულად განაწილებული იქნებიან სტაჟირებაზე. დიახ, ეს ეხება ყველა სამინისტროს, მათ შორის ყველა სამინისტროს ქვეშ არსებულ სხვადასხვა საქვეუწყებო დაწესებულებებს თუ სიპებს, ასევე მუნიციპალიტეტებს ყველა რაიონის მიხედვით. ჩვენ უახლოეს პერიოდში ყველა, ასე ვთქვათ, სახელმწიფო დაწესებულებაში შევკრიბავთ იმ შესაძლებლობებს და იმ ადგილებს პროფესიების და მიმართულებების მიხედვით, რისი დასაქმების შესაძლებლობაც არის და ვფიქრობთ, რომ ეს დაახლოებით 2-3 ათასის ფარგლებში იმერყევებს.